კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი თელავში გუშინ დაიხურა დასკვნით. საღამოზე ბარდანაშვილის, შოსტაკოვიჩისა და ბეთჰოვენის კომპოზიციები აჟღერდა. ხელოვნებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის კონცერტის ბოლოს სოლისტები ელისო ვირსალაძე და ნატალია გუტმანი ხელოვნების ქურუმის სპეციალური პრიზებით დააჯილდოვეს. დათო აბრამიშვილის სიუჟეტი ვნახოთ. Gushin Telavshi, Vajeb Shavelas sakhelobis dramaturgul teatrshi klassikuri musikis saertashoriso festivali daikhura. Festivali ofitsialurad 12 oktobers gaiksna da sul 6 dit kontserts umaspinzla, romelta umetesobat saertashoriso safestivalo orkestris tanxlebit gaimarta, romelsats maestro Ariel Zuckermani khelmzvanelobda. Festivali arsebobs, Natashas Elisos koncertze mokhvedra, es aris dghesastsauli qovelchus, qvelastvis. Klassikuri musikis festivali sakartvelos kulturisa da dzegvta datsvis saministros mkhardaqerita da klassikuri musikis datsvis ganvitarebisa da popularizatsiis tsentris organizebit chatarda. Damfutznebeli da generaluri samkhatro khemzvaneli ki tsnobili kartveli pianisti Eliso Virsaladze gakhvdat. Dedi Hnitsin Bauch, da istoria Octavis. Cum s-a condat scoet, am magram. Am din Metzelisin Axt, gata, mi-a dat semnul bolivar, Ovel Cels, ce nu-i knebit, nu am strădat, nu-i knebit, am Dresa Saulis, am arătat festivali, festivali, romi, gata, izarda, Dresa Saulis, am strădat, am tașturi, am ce s-a nișnavi muzica, romi, ce s-a nișnavi muzica, sebi, ucraven, da, mi-e Zalian Miharia, rom, Sakartvelos, muzicaluri centri, albate epicentri, cei de la Baitkuas, Aris Dres, Telavši, mi-e tom region, ce nu-i upirvele si, s-a zrunavia. Ძალიან გულის წლება რომ გათავდა უკვე ყველაფერი და ერთი წელიწადი უნდა ველოდოთ კიდევ როდის იქნება შემდეგი ფესტივალი, იმიტომ რომ მე მართა აი ამ შემოდგომის დღეების გარეშე ვერც წარმომიდგენია ჩემი ცხოვრება უკვე. დასკვნით საღამოზე ბარდანაშვილის, შოსტაკოვიჩისა და ბეთჰოვენის კომპოზიციები აჟღერდა, რომელსაც საქართველოს სიმფონიეტასთან ერთად ელისო ვირსალაძე და ნატალია გუტმანი ასრულებდნენ. დიფერენცირება ამ ნაწარმოებებსაც შოსტაკოვიჩის, მაგათ სოსო ბარდანაშვილის, როგორც ქართველის და შემდეგ ბეთჰოვენის კლასიკური კონცერტის, აი სინთეზი ამის არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ ფესტივალებზე, იმიტომ ანალოგი არ აყალ საქართველოში. Ასეთ ფესტივალს მეთუმეტეს როცა ის არ ტარდება დედაქალაქში. ხელოვნებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა გურა მოდიშარიამ ელისო ვირცალაძე და ნატალია გუტმანი ხელოვნების ქურუმის სპეციალური პრიზით დააჯილდოვა. კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი კახეთს ზუსტად ერთი წლით დაემშვიდობა.